ამერიკის საელჩოს თანამშრომელთა ვიზიტი აფხაზეთში, აფხაზეთის დეფაქტო საგარეო საქმეთა სამინისტრო საკუთარ ვებ-გვერდზე დიპლომატების მიღების შესახებ ინფორმაციას აქვეყნებს. ამ განცხადების მიხედვით საელჩოს თანამშრომლებს სურდათ გაერკვიათ შესაძლებელია თუ არა გალსა და სოხუმში ორი სასწავლო რესურს-ცენტრის-ამერიკული კუთხის გახსნა. ცნობილია, რომ ეს ცენტრი ადგილობრივებს მასალებს ინგლისურ ენაზე მიაწვდეს. დეფაქტო საგარეო უწყების ვებ-გვერდზე სოხუმში ჩასული სტუმრების გვარებიც არის მითითებული და წერია, რომ მათთან სტუმრად პოლიტიკურ საკითხებში საელჩოს ორი თანამშრომელი. ასევე ამერიკის საერთაშორისო განვითარების სააგენტოს წარმომადგენელი იმყოფებოდა.